ამ წუთებში მუშახტეების ქალაქში დღესასწაულს აღნიშნავენ სახალხო ზეიმის ფარგლებში ტყიბულში ანსამბლ ერისიონის კონცერტი იმართება. დღესვე კომპანიის ინიციატივით მეშახტეები სახელმწიფო ჯილდოებით, ორდენებითა და მედლებით დაჯილდოვდნენ. კონცერტის დაწყებამდე ეს დღე მეშახტეებს ხელისუფლების წარმომადგენლებმაც მიულოცეს. საქართველოს ინდუსტრიული ჯგუფისა და კომპანია საქნახშირის სახელით მინდა მიულოცო ქალაქ ტყიბულს, თითოეულ ჩვენთან დასაქმებულ მეშახტეს, მეშახტის პროფესიული დღესასწაული. ვუსურვო უსაფრთხო შრომა. ჩვენ ჩვენის მხრივ ძალღონეს არ ვიშურებთ, რომ მათი შრომა იყოს დაფასებული და ქვეყნის საკეთილდღეოდ, ქვეყნის ეკონომიკაში ეს დოვლათი შევიდეს. მოულოდნელი იყო და გასახარელი არის ჩემთვის ასეთი დაფასება, ასეთი ჯილდოს მიღება. დიდი ხანია რომ მეშახტეებს არ მიგვიღიათ ასეთი ჯილდოები და ახლა კმაყოფილი ვართ მთავრობის და ხელმძღვანელობის, რომ ასეთი ჩვენი შრომა დააფასდა. ძალიან ბედნიერები ვართ, რომ ვხვდებით ამ ხალხს, მშრომელებს, რომლებიც არც ისე ადვილ საქმეს არიან შეჯიდებული და არიან გამოჩენილი ადამიანები. ნამდვილად და ისე არის იმისი, რომ ნახონ ყველაზე საუკეთესო სანახაობები თუ რამეა მსოფლიოში და ჩვენ რაც შეგვიძლია იმას ვაჩვენებთ და ბედნიერი ვიქნებით იმითი თუ გავახარებთ მათ.